ველოდეულ დილში გავარჩევი თბილისში 10 და 100 ლარით. მარტო არ ვიქნები, გვეყოლება ჩეკო. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. მეორედ უკვე. ხო, მეორედ, იმიტომ რომ იმ ვიდეოს ძალიან კარგი გამოხმარება გვქონდა, როგორც თქვა. მოკლედ, ჩვენი დღევანდელი ვიდეოს მიზანი იქნება, რომ იმ ბიუჯეტში, რომელიც ბიუჯეტიც ამოგვივა, უნდა მოვახერხოთ ჭამაც, წასასვლის შეძენაც, გართობას. მოკლედ, ეხლა ჩვენ დავატრიალებთ ბორბალს. ბორბალი გადაწყვეტს ბედს, ვის შეხვდება 10 ლარი და ვის შეხვდება 100 ლარი. წავიდეთ. თუ ამოვიდა 100 ლარი, ჩეკო გადარჩება 100 ლართან, რა არ ამოვა 100 ლარი. 10 ლარი არ ამოვიდეს ჩემო. ჩემი ბედის დედა რა არ ამოვა 100 ლარი. აი მოკლედ მე გადავრჩები 100 ლარით რაც გამომივა და ჩეკო უნდა შეეცადოს 10 ლარით რომ ჭამოს, გაერთოს და გაიზმანოს. რაც არ გამომოვა. წავიდეთ. მოკლედ მეგობრებო, სამწუხაროდ საბედნიეროდ 10 ლარი ამოგვივიდა, მაგრამ 100 ლარი გვინდოდა, იმიტომ რომ მშია. და ეხლა მოგვიწევს, რავი, წავიდეთ და 10 ლარად გავერთოთ კიდევაც, ჩავიცვათ კიდევაც და ვჭამოთ კიდევაც მე და ჩემმა ოპერატორმა რა. წავიდეთ მოკლედ, აბა, ვნახოთ რა იქნება და გზადაგზა შემოგიერთებით რაიმე საკვები ობიექტი თუ ვიპოვეთ კარგი, ან რამე გასართობი საშუალება. მოკლედ ეხლა ჩემმა ოპერატორმა მისია ძალიან მაგარი და ბიუჯეტური ტანსაცმლის მაღაზია. მართალია 100 ლარი მაქვს ბიუჯეტი, მაგრამ ბევრს არ დავხარჯავ ტანსაცმელზე, იმიტომ რომ არც მინდა და მირჩევნია ვჭამო და გავერთო რაღაცა 80 ლარით, ვიდრე 50 ლარი მაიკაში გადავიხადო რა. ამიტომაც წავიდეთ ეხლა ქუმანაში. მოკლედ მეგობრებო, ვიპოვეთ ახლა საკვები ობიექტი და მივალ და ვიყიდი 2.90 ჰოთ-დოგს რა. წავედით, წავედით. გამარჯობა. ჰოთ-დოგი მინდა 2.80-იანი ორი ცალი. მადლობა, მახსოვს. მოკლედ იმ ჰუმანაში თუ რაღაცაში მაგარი ცუდი რაღაცები იყო, თან მეორადები იყო და მეორადშიც არ მინდა, ამიტომაც ეხლა წავალ გალერეაში, რიარიაში გავერთობით, რამე შევჭამთ და ტანსაცმელსაც ვუშოვით რამეს, რა იმედია. ხო და ეგაა რა. წავედით. მოკლედ, მოვედით ისევ ჩვენი ინტროს ადგილას, დავითირეთ ეს ჰოთ-დოგი, რომელიც 2.80 ღირდა და დარჩენილი გვაქვს რამდენი? 7.30 უნდა გავერთო კიდევაც და უნდა ჩავიცვა კიდევაც, მაგრამ რავი, ეხლა ეს უნდა დავაგემოვნო რა. შრალია რა, ცოტა არ იყოს, მაგრამ 2.80-თვის ნორმალური ფულია. ნუ მთავარია მისია შესრულებულია და საჭმელი ვჭამეთ 10 ლარის ბიუჯეტში. ეხლა წავედით ტანსაცმელებზე, ნუ ამას შევჭამ რა. აუ, მაგრამ შია და ჯერ ვჭამოთ რა. აი ეგ ტანსაცმელს რამეს გავაზროთ. ერთი 10-15 ლარს ჩემი აზრით ვიშოვით რამე. მოკლედ ეხლა მოვედით ბიგ სემში. და კაი, შევიდეთ და ძალიან ძვირა რამესაც არ ავიღებ რა. მოკლედ ჩვენი ბურგერიც მოვიდა და აქაურობა დაგვიჯდა, ჩემი ოპერატორის ყველას ჩათვლით 35 ლარი და ჩემს ჭამისთვის კაი. 100. ხო, დავაგემოვნოთ ფრი. აუ ძალიან კაია. კაი. წევიდა. და ხო მეგობრებო, ზუსტად იმ ბანძს ჰუმანაში, რომელზეც რეზი ლაპარაკობდა, დაახლოებით საათნახევარი ვეძებდი ტანსაცმელს, რომელიც ჩემს ბიუჯეტში ჩაეტარება. მოკლედ მეგობრებო, ის როგორც გავაზრე რაღაცა 6 ლარად, რჩება ლარიანი ბოქსერზე დასარტყმელად და ეგ იქნება ჩვენი გართობა რა. ნუ, მოკლედ მოვიზომე. აი ესეთია და მიხდება ეს დავითირეთ და წავიდეთ. მე არ ვიცი ჩეკო ეხლა რა შვება, მაგრამ ალბათ რამე ორლარიანი ლობიანი ჭამას აცხობს. მოკლედ ბიგ სემიდან გამოვედით 10-დან 10, 10-დან 10 კი არა, 10-დან 100. ფული დაგვრჩა 75 ლარი. ჩეკომ რა ქნა მაინტერესებს, ამიტომაც დავურეკავ ცოტა ხანში და ეხლა წავიდეთ რამე ტანსაცმელი მაიკას ვიყიდი რა პროსტა. და მერე გავერთობით რიარიაში, იმიტომ რომ რა ფულით დაგვრჩება, მაგას დავხარჯავთ გასართობად და ჩემი ეს ძალიან მაგარი დღე გამოვა. ჩემი ზომა თუ იქნება 5XL? აუ არა, ჩემი ზომა არა. აჰა, M-ს ავიღებ რა. ეს აიღე? კაი, დავაგდო. აბა, ჩავიცემ ახლა და გამოვიდეთ. მოვედით რიარიაში და აგრე გარეთ ბავშვი იყო. 28. მოკლედ, მე ჩემი გავიჭირვე, ჩემს ბიუჯეტში ჭამე, გასაცმელი დავითრიე და ეხლა მოვედი გასართობად რა, რეალურად ლარი და 20 დამრჩა გასართობად და გადავეწყდი აი ამ კეთილ ადამიანს, რომელმაც უნდა მიშველოს და გადამარჩინოს. ვინაიდან და რადგანაც თბილისში ახლობლად ვერცად ვერ ვიპოვე ბოქსერის აპარატი, მოვედი აქ, ბოქსერზე უკეთესი ვარიანტი ვიპოვე. აი აქ ვითამაშობ დღეს და ეს იქნება ჩვენი გართობა რა. ოპა, ჩეკოს ვიდეოებიდან გეცოდინებათ. დავაი. ვახ, ჩემი. ამდენია. What? რა კომენტარს მოგითხარი იმას, გავანადგურო. აუ არა, ყოველში. ზდაროვა ჩემი ძმა. ბიჭო. ოპა! კაროჩე რა, არ იციან ამას ბანძები არის. ჯორდანის გამგრძელებელი როგორც ვარ, შავი. ეხა განახებთ ყლას რა. ოპა! 1 2 გამაზა 4 ოპა, სამქულიანი. ამას არა, რა კია? ჩინეთიდან არ კაია. 600, 700, 800, 800, 800 და ვაი და აბა რა, 800, 5, 1, 2 და არა, არა, არა. აი, იცლება, იც. ეს ეხა რასაც ნახავთ, ეს არის მსოფლიო დონის კლასი. მე გათიშვილი მყავს მაკრეგორი და დანოკაუტებული მყავს ხაბიბ ნურმაგომედოვი. და ეხა მე დავარტყამ ამას. უბრალოდ UFC წაშალა რა ეგ ის. ხო, ეგ ბრძოლა წაშლილია. 10 და. 700 ოპა, ოპა. არა, აუ, კაი, კაი, მესამეზე გავედი. აუ. აი, მოკლედ მეგობრებო, დღევანდელი აქ მოჩა იმედია მოგწონთ, მოგწონთ, დალაიქეთ, გამოიწერეთ სახში, გააქტიურეთ საზღვრები, კი ჩეკოს საფრთხის გამოიწერეთ. აუ, თოკოს საფრთხის აღწერა შეიძლება. შევხვდებით მომავალ ვიდეოში, აბა და აბა. მაგრად.